ბრძოლა წესების დაცვით. Ასეთი ლოზუნგით დამოუკიდებელ ადვოკატთა არასამთავრობო ორგანიზაცია სამართალდამცავთა მიერ ჩადენილი უსამართლობების გამოსწორებისათვის ბრძოლას იწყებს. საქართველოს ყველა მოქალაქეს, ვინც თვლის, რომ საყოველთაოდ აღიარებული საქართველოში არსებული უსამართლო რეჟიმის პირობებში მის მიმართ შედგა უკანონო საპროცესო გარიგება, ძალაში შევიდა უკანონო განაჩენი, ასევე მოხდა მისი საკუთრებისა და ქონების ხელყოფა, ანუ წარწმევა, რასაც ჰქვია, ინტერნეტში, ვებგვერდზე, პოლიჯეზე, უნდა შეავსოს სათანადო რეგისტრაციის ფორმა. Ადვოკატები თვლიან, რომ უკანასკნელ წლებში სასამართლოების უსამართლობისა და უკანონო კანონიერი საპროცესო გარიგებების მსხვერპლი საქართველოში უამრავი მოქალაქეა. Მე ვფიქრობ, რომ ამით დაინტერესდება საზოგადოება. აი, ჩვენი ეს წამოწყება არის, ეს რევოლუციური წამოწყება იმათვის, ვინც თვლის, რომ სახელმწიფო მოათხოვა. ადვოკატები ვართ, მაგრამ მათ თვლით, რომ ვართ ამ ქვეყნის ჯერ პირველი მოქალაქეები, ქრისტიანები. Da çöğünün tutuğunu da bütün da mevaktuğunu yukoz, adamın tutuğunu da bülevsa tavsiyeleri da tüzak yaka. Çöğün ara o sartı, tamas yakına da sakat zarapır piri gibi. Kuyum yarı tabi ihmar ol, ama çöğün tavsiyonu parıtıro, kamu optimizatüsro, adamiyanın rahatsızına ile ki süpet ulu başı olsun, kodrak sağa da misma bulmam, daha atıya, satıda bulmam. Უსამართლობით დაზარალებულთა რეაბილიტაციისათვის შესაფერის დროთ ადვოკატები სააკაშვილის რეჟიმის შემდგომ პერიოდს მოიაზრებენ. Უკვე დღეს ინტერნეტ გვერდზე პოლიჯი დაწყებულია იმ პირების აღრიცხვა, რომლებიც თვლიან, რომ მათ ან მათ სახობლებს რეჟიმმა უსამართლო მსჯავრი გამოუტანა. რეგისტრირებულთა რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. ჩვენ უკვე წინ წავიდეთ საქმის სანამ რეჟიმში. როგორ ახალ